Gama pătrilebeli tirva amacțiis parglebși batumis mosexleoba da xuti eparki sasul europirebi. Gama sa xurdies kuchis daset skeshi arcebulskavarci sheigrinen. Matit mit koqnis ertianobistuis datsemuli gmirebis gansasvenebeli teritoriis makhlubat Osmanetis imperiis sultandan Abdulazizis saxlobis mechetis mshenebloba daushobelia. Batumis mosexleobam sasul europirebtan ertad amadgilas juarits aghmartes. Organizatsia kobuletis amebis tsarmomadgenebis ganxadebit ki aqari sazogadoebas araert gorovani damokidebuleba gaachnia mechetis mshenebloobis saqitxse ris gamots regionshi unda chatardes saerto saxalxo gamokitxo da soret misi shedegis mikhedit unda gadeqdes mechetis mshenebloobis saqitxi. Acara, tu ani cine baza cartulosi, mașina acara, anu ia, acu ani cartulii cristiano baza, aia tu baza cartulos, baza cartulos, oval tu isi cine ba, un soluri, baza cartulos, oval tu isi cine ba, da va de buni, rametu, misi acu ani mas, agare cine ba, amiton, uti desim nișne loba, devan de cirva losuas, es aris cartulii halkis camu cartuleba, cartulii halkis neba imisa, rom ეს კუთხი არის ჩვენი აგვანი ქრისტიანობის, ეს არის გული საქართველოსი, ისე როგორც მცხეთა და მადლობას ვწირავ ჩვენ მთიანი აჭარიდან მეუფე დიმიტრის, რომელმაც ესეთი ღვაწლი გაწია მთელი აჭარის და ქართველი ხალხის წინაშე. აჭარა მიცის რას ნიშნავს ეს 300 წელი და ამიტომ იყო რომ გუშინ დააწყნარეს აფხაზები, რომ ჩვენ ყველაფერს ერთად მოვაგვარებთო და ამიტომ მე მინდა ერთი რამ თქვა. Zurab Gorgiladze, ყავს ჩვენ საქართველოს. Და მე მგონი აჭარისთვის ეს არის არაჩვეულებრივი პოეტია, მთელი საქართველოს პოეტია და მან თქვა ასეთი რამ. ტაოკალ არჯეთის ბოკვერი ვარ ბღეზი ბეწები, საქართველოსში ქართველობას არ ვიხვეწები და თუ ჩვენ ასე გავჩუმდებით, ჩვენ ქართველობას შევიხვეწებით. Ამიტომ ვარ აქ. პირველ რიგში მე შემოვარდი რომ მართმადებელი ქრისტიანი ვარ და ძველოს ასოცირებდი და მეორე რიგში იმიტომ რომ ქართულწლად ამით პროტესტს ხადებთ იმ მშენებლობასთან დაკავშირებით რაც ჩვენ მთავრობა დაგეგმა ჩვენს ქალაქში კონკრეტულად აზიზის მეჯეთის მშენებლობასთან დაკავშირებით. ჩვენი პოზიცია არის სწორედ ის და ისეთივე პოზიცია როგორც ჰქონდა ადგილობრივ მუსლიმებს რომლებიც საუბრობენ სწორედ იმაზე რომ არ უნდა აშენდეს მეჩეთი რომელი მეჩეთიც არის დაკავშირებული იმ ადამიანის სახელთან რომელიც რომელი ადამიანი ამ შემთხვევაში აჭარის ისტორიასთან არის საკმაოდ სუდად დაკავშირებული. Საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს განცხადებით მეჩეთის მშენებლობის სანაცვლოდ ქართულ მხარეს ოშკისა და იშხანის აღდგენის უფლება მიეცემა. მათი ცნობით თურქეთისა და საქართველოს მთავრობების საკითხზე ორი წელია მსჯელობენ. Უფრო კონკრეტულად კი თურქეთის მხარეს წინადადებით ქართული ძეგლების აღდგენის სანაცვლოდ საქართველოში სამი მეჩეთის განახლება და ერთი საშენება იგეგმება. სავარაუდოდ ადგილი სადაც მოლაპარაკებების მიხედვით მეჩეთი უნდა აშენდეს ბათუმის გოგებაშვილისა და გამსახურდიას ქუჩების კვეთა სადაც იყო აზიზიეს მეჩეთი. საქართველოს საპატრიარქოს კი საკითხთან დაკავშირებით მოლაპარაკებებში ჩართვას ითხოვს. Incidentul sopul gan muhurtan și negan sa cumite sa ministros informații od hmart sam saate da od zuze rusetis mire ocupire buli apxetis teritorii dan gad musuma da hlobit ecusma ucno mașere rebuma firma cet hligaxna cartuli poliții sa gușa gosmi martulebit sa ministros mire gartule bulgan schadebași terierom tabdas ministros gamukane bulik na automaturi iaragida ori umbar trosnim srolam da hlobit atit uti gastana sroli ședegat aravin da șaubula tabdas hmalebiki minimalne sa cartul și negan sa cumite sa ministro gmob sa gnișnul kmedebas da mouzodeb რუსეთის საოკუპაციო ძალას აღკვეთოს და თავი შეიკავოს შეერაღებული პროვოკაციებისგან. როგორც ძალოვანი უწყების ანალიტიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელი შოთა უტიაშვილი აცხადებს ამ დროისთვის სოფელ განმუხურში სიმშვიდეა.
Rusetis Federatsiis saprezidento archivnebi Abkhazetsa da egritsodebul samkhret Osetshits mimdinareobs sakutari pozitsia uke daafiksira Abkhazetis de facto prezidentma Aleksandri Ankoba. Man Rusetis saprezidento archivnebshi khma Vladimir Putins mitsa mekhma mimetsi chveni kveqnis khvalindel dges ganitskhada Ankoba saarchovne obrindan gamotslisats. Abkhazetshi 9 saarchovne ubani 8 saadze gaixsna 2 ubani Sokhumshi Titoki Gagrashi Ochamchireshi Tqvarchelshi Galshi Gudautashi Bichvintase da Sofel Bomborashi mushaobs. Egritsodebul samkhret Osetshi ki khmis mitsema 12 საარჩევნო უბანზეა შესაძლებელი. 4 უბანი ცხინვალში დანარჩენი კი დე-ფაქტო რესპუბლიკის რაიონების 4 ადმინისტრაციულ ცენტრებშია გახსნილი. 2 უბანი მუშაობს ასევე რუსეთის თავდაცვის სამინისტროს მეოთხე სამხედრო ბაზაზე ცხინვალსა და ჯავაში. რაც შეეხება საქართველოს კონტროლირებულ ტერიტორიაზე მყოფ რუსეთის მოქალაქეებს, მათ ხმის მიცემა სომხეთში რუსეთის საელჩოში შეუძლიათ. Ucnobi peri romelic gushin kvishxetshi chasul maestros gadamghebs gups emukreboda da gadaghebis sasholebas aradzlebda politsiel koba sutiashulis mama amis shesheb upleba damtsoli dachi tsaguri atskhadebs da ambobs rom sutiashuli gardasrulis solomon khimeridzis natisavi ararits misima informatsiit pirebi romlebits maestros da trialeti jurnalistebs gardasrulis ojakhis tsevrebtan gasaubrebis sasholebas aradzlebden khimeridzis tanasoflelebi ararian shegakhsnem solomon khimeridze sopel kvishxetshi gushin dagzeles tumtsa gadaghebis sasholeba sopelchi chasul medis წარმომადგენლებს უცნობმა პირებმა არ მისცეს. Მუქარისა და ფიზიკური ზეწოლის შემდეგ მაესტროს გადამღები ჯგუფი ოპელის მარკის მანქანაში მყოფმა პირებმა სოფლიდან პირადად გამოაცილეს და ქალაქ ხაშურის შესასვლელამდე უკან მიყვებოდნენ. ადგილზე მუშაობა ვერც ტელეკომპანია თრიალეთის ჯგუფმა შეძლო. Ის ვითომ და ჯარჯი გოთუაც, ანუ სუპირველად ვინც უწევდა წინააღმდეგობას, არის გიორგი სუთიაშვილი, ეს ადამიანია გურამ სუთიაშვილი, მისი შვილია კობა სუთიაშვილი პოლიციელი და ის გიორგი სუთიაშვილი და ჩვენ გვაქვს ეჭვირო ისიც ამათი ახლო ნათესავია. Არის რამოდენიმე ვერსია, უბრალოდ ჯერ ვერ ვაცხადებთ ამას, სანამ არ დაზუსტდება, კიდევ ერთხელ სანამ არ გადავაზუსტებს სხვა არხებიდან, ვერ ვამბობთ ამას ხელახებით, მაგრამ გვაქვს ეჭვი იმისა, რომ ისიც ამათი ნათესავია, აი კარში რომელი ჯარჯი გოთუათ რო გვეცნობოდა, გიორგი სუთიაშვილი იყო ისეთი. Solomon Khimeridzis საეჭვო ვითარებაში გარდაცვალების ფაქტი გააპროტესტეს დღეს ხაშურის პოლიციის შენობასთან, სწორედ იქ, სადაც შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებით Solomon Khimeridze კიბიდან გადმოვარდნის შემდეგ გარდაიცვალა. Სტუდენტთა მოძრაობის აქციას უფლებადამცველებით შეუერთდნენ, შეგახსნებთ, პირველი აქცია სოციალური ქსელის მეშვეობით დაიგეგმა და უფლებადამცველებმა Solomon Khimeridzis გარდაცვალების საეჭვო გარემოებები თბილისში გააპროტესტეს. მსგავსი აქცია მომავალ შაბათსაც გაიმართება. Ormocdașuit, li Solomon Khimeridze, ormocdașuit, teberul, samartal, damcule, masahlidan, polițist, gang, opile, bașița, Ioanes, meuredreski, gardas, riliar, mocdam. Și negasak, mete samnis, rozganc, hadabit, Khimeridze, bralda, bulisahit, kurdobis, pakt, diagdrul, sakmesten, dagavšira, bitikit, heboda. Tumca, șenobis, mesamedan, meuresartuze, ciamos, rusesc, kibis, moagiridan, gadmovarda, rišedagadat, scheulis, mralobiti, dazie, nebebi, miroda, moguie, nebit, savadum, opoșim. Sicot, hresne, șeutav, se bali, tramă, bišedagad, garda, itola. Sakmesah, damcule, aparat, mașeist, alada, saiečo, vitare, bišes. Ganetshada. Ombudsmani sakmis qovel mkhribda obyektur gamojiebas moitkhobs iseve rogorc upleba damtsolebi, romlebats mitsvalebulis dazianebebis saphuzolze ganetshades rom Khimeridze tsemis shedegad daiguba. Gare datvalierebis shedegad damoukidebeli ekspertits gardatsvalebis ofitsialur mizetsadan dazianebebs shoris sheutavseblobaze saobros, tumcha ojakhma ekspertizaze uari tkva upleba damtsolta natselis azrit ojakhze zetsola khortsieldeba. Როგორც უფალი სამშობლო ერთია ქვეყანაზე და ამ სიტყვებით დაიწყო საქართველოს პატრიარქმა საკვირაო ქადაგება. Როგორც ილია მეორემ ბრძანა მას ჯერა რომ დადგება გაზაფხული და ყველა ქართველი უცხოეთიდან სამშობლოში დაბრუნდება და აფხაზეთი და ოსეთიც ქართველ ხალხს დაუბრუნდება. კათალიკოს პატრიარქმა დღეს საქართველოს ავტოკეფალიაზეც ისაუბრა. Asesteria didi canonistis mir da zeliria rom mianiches tavisupleba da autokepalia ai orive es erti da igivia magram ai am canonis valsamos aks nakhsenebi orive sitva
მიანიჭეს თავისუფლება და ავტოკეფალია. მაგრამ სხვა აზრისა არის კონსტანტინოპოლის ეკლესია. კონსტანტინოპოლს მიაჩნდა და მიაჩნია დღესაც, რომ ავტოკეფალია უნდა მიანიჭოს ამ მსოფლიო კრებამ, ამ მსოფლიო პატრიარქმა. და ეს გრძელდებოდა 1500 წელი, აი ესეთი გაუგებრობა. და ჩვენ ჰქონდა არაერთი შეხვედრა მეტამხსენებული მსოფლიო პატრიარქთან, დიმიტრიოსთან. ბოლოს ჩვენ დავშორდით და ვერ მივახციეთ ერთ სულოვნებას. დავშორდით ერთი სიტყვის გამო. ვერ შევთანხმდით იმ სიტყვაზე. და ამის გარდა იყო კიდევ საკითხი წმიდა მირონისა. ჩვენთან იყო კრება მირონის შესახებ და იყო დადგენილება გამოტანილი, რომ მირონი უნდა მოიკაშოს და ეკუთვნოს მხოლოდ საქართველოში. მირონის კურთხევა არის ნიშანი ავტოკეფალი, ერთ-ერთი ნიშანი ავტოკეფალიისა. და ჩვენგან იმად შემოგთავაზეს, რომ თქვენ აკურთხებ და ჩვენგან წაიღეთ ორადიან ალექსანდრია, ანტიოქია, იერუსალიმი, კიპროსი, საბერძნეთი. ჩვენგან მიაქვს მირონიო. მე უთხარი, რომ მე არ ვიცი ვის მიაქვს თქვენგან, მაგრამ ჩვენ ვერ წამოვიღებთ თქვენგან. წავიდეთ, დავშორდით ჩვენა და როცა ადიოდნენ მოსკოვში, წავიდნენ და მოსკოვიდან მერე კონსტანტინოპოლში, სტამბოლში. ტრაპის წინ იდგა ეს მეთაური და იქიდან დამირეკა ტელეფონით, რომ ასე ხვარ შეცვალა თავისი ისა და მივაქციეთ ერთ სულოვნება. დღეს დიდ მარხვის პირველ კვირას მართლმადიდებელი ეკლესია მართლმადიდებლობის ზეიმს აღნიშნავს. ამ დღეს ეკლესია ხატმბრძოლობაზე გამარჯვებისა და ხათა თაყვანის თემას აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით ტაძრებში საღვთო ლიტურგია აღევლინება. სრულიად საქართველოს კათალიკოს პატრიარქმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ მწირველოცვა ყოვლადწმინდა სამების საკათედრო ტაძარში აღავლინა. მოგეხსენებათ, რომ ოსტანე დიდის შემდეგ მორწმუნე ერი, ხალხი, სამღვდელოება გათავისუფლდა ყოველივე დევნისაგან, მაგრამ ეშმაკი მაინც ბობოქრობდა, მოგეხსენებათ, და ეკლესიაში სხვადასხვა სახით ხდებოდა გამოვლინება მისი ბრძოლისა. და ერთ-ერთი მათგანი წვალებლური იყო სწორედ ხათა არ თაყვანის ცემა, რომელიც თვით იმპერატორებიც კი აღიარებდნენ ხათა არ თაყვანის ცემას. და პირიქით, ვინც ხატებს დაყვანსემდა ან ინახავდა სახლებში, მათ საპოვებლებში აგდებდნენ, ან გადასახლებაში უშვებდნენ, ან გონებას ართმევდნენ, ან კიდევ იყო შემთხვევები, როდესაც აწამებდნენ და საწამებელ იარაღების ქვეშ კდებოდნენ ქრისტიანები. მაგრამ მეცხრე საუკუნეში, პირველ ნახევარში, მოხდა ისე, რომ დედოფალმა ირინემ გამოაბრძანა ხატები, ჯვრები, და მას ემთხვია მთელი კონსტანტინოპოლი, მთელი ერი, მთელი მოწმინდე ხალხი, და დაადგინეს, რომ ყველა, ვინც ხატებს არ ცემდა თაყვანს, ყოფილიყო შეჩვენებული და ეკლესიიდან მოკვეთილი. ბათუმის ცენტრში აფხაზეთიდან დევნილი მოსახლეობის საპროტესტო აქცია გაიმართა. ყოველკვირეულად ბათუმის ცენტრში დევნილების ის კატეგორია იკრიბება, რომლებიც 2006 წელს კომპაქტურად ჩასახლებული ტერიტორიებიდან იძულებით გამოასახლეს და კომპენსაციის სახით 7000 ამერიკული დოლარი გადაუხადეს. დევნილები ამბობენ, რომ ამ თანხით მათ კერძო საკუთრება ვერ შეიძინეს და დღემდე ნაკირავ ბინებში ცხოვრობენ. აქციას აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს წევრი ადამ აშანიაც შეუერთდა.
პირველი რაც ამ ადამიანებს აკლიათ სისტემატიურად და პერმანენტულად, ეს არის ადამიანური მიდგომა მათ მიმართ და ადამიანური გრძნობები. Არა ადეკვატურია ჩვენი როგორც ხელისუფლება, რაც არ არის გასაკვირი, ასევე ჩვენი საზოგადოება. Იმერეთის რეგიონში სოფლის მხარდაჭერის პროგრამების განხორციელება დაიწყო. Რაიონებში სოფლების მოსახლეობას იმერეთის მხარეში სახელმწიფო რწმუნებული ლაშა მაკაცარია შეხვდება და უშუალოდ მათთან ერთად გადაწყდება თუ რა პრობლემის მოსაგვარებლად დაიხარჯოს გამოყოფილი თანხები. პირველი შეხვედრა ჭიათურის რაიონის სოფელ პერევისაში გაიმართა. ადგილობრივების თქმით, სოფლის მხარდაჭერის პროგრამის მეშვეობით არსებული პრობლემების დიდი ნაწილი უკვე მოგვარებულია. Მოსახლეობა ამ წელსაც ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებას გეგმავს. Ჭიათურის რაიონისთვის წელს 1 მილიონი 32.000 ლარი დაიხარჯება, რაც გასულ წელთან შედარებით 30%-ით მეტია. დღეს იყო დღეს ერთგვარი მოსამზადებელი შეხვედრა, ჩვენ უკვე როგორც კი ამინდი გამოვა დავიწყებთ სოფლის პროგრამების განხორციელებას და ეს იქნება ყველაზე მთავარი, ანუ ხალხს რაც სურს, ხალხის გადაწყვეტილება იქნება, ჩვენ არ ჩავერევით ამ გადაწყვეტილებაში, მათი სურვილისამებრ იქნება კონკრეტული გადაწყვეტილება მიღებული და კონკრეტული პროექტები განხორციელებული. რაიონში მუნიციპალიტეტში სოფლის პროგრამებიდან გაზრდილია დაფინანსება 25%-ით, ყველა სოფელში, ძალიან ბევრ სოფელში არის გზის პრობლემები მოსაგვარებელი, არის წყლის პროექტებიც გასაკეთებელი და რიგის პრობლემები, რომელსაც უშუალოდ სოფელი თავს და ეს პროგრამა მუშაობს უკვე წარმატებული რამდენიმე წელია და იმედია რომ ამ წელშიდაც ძალიან ბევრი სასიკეთო საქმე გაკეთება ჩვენი მოსახლეობისათვის. თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში ღია კარის დღე გაიმართა. უნივერსიტეტის საჯარო სკოლების პედაგოგები და დამამთავრებელი კლასის მოსწავლეები სტუმრობდნენ. უნივერსიტეტში 5 ფაკულტეტი ფუნქციონირებს და მოეწყო თითოეული მათგანის საბაკალავრ პროფესიული პროგრამების პრეზენტაცია. Ვაბარებ თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში, იმიტომ რომ მომწონს აქ პროფესია, რაც არის უცხოენების ფაკულტეტზე ვფიქრობ და ყველა სტუდენტს უსურვებ, მომავალ სტუდენტს უსურვებ წარმატებას და წინსვლას და გამოცდების წარმატებით ჩაბარებას. ეს იყო თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში ღია კარის დღე. ჩვენ თავაზობთ აბიტურიენტებს ხარისხიან განათლებას, საინტერესო პროგრამებს. ისიც აღსანიშნავია, რომ თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტმა უკვე გაიარა ავტორიზაცია, პროგრამული აკრედიტაცია გავიარეთ და მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად ტოლს არ უდებთ სხვა უმაღლეს სასწავლებლებს. ქუთაისში ქალი მხატვრების გამოფენა გაიხსნა, რომელიც 7 მარტამდე გასტანს. კვირელში მონაწილეობენ როგორც პროფესიონალი, ისე თვითნასწავლი მხატვრები. გამოფენის გახსნას ქუთაისის მერი გიორგი თევდორაძეც დაესწრო. Ძალიან განსხვავებული ხელწერის მქონე ავტორები იქნებიან წარმოდგენილი ჩვენს გამოფენებზე. ზოგი მათგანი საკმაოდ ცნობილი არის ქუთაისში.